სკოლა ნახევრად რეაბილიტირებულია, გამოცვლილია სახურავი, გვაქვს მეტალოპლასმასის ფანჯრები და წინა მხარე ასევე რეაბილიტირებულია ფასადი სკოლის. შეკეთებულია ნაწილობრივ საკლასო ოთახები და ნაწილობრივ კიდევ რამდენიმე საკლასო ოთახი დარჩენილია, რომელიც ეტაპობრივად გარემონტდება. ჩვენი ბაღი ფუნქციონირებს ერთი სამგზელო ჯგუფით 40 ბავშვზე და კონტინენტის ძალიან ბევრი კონტინენტი და საჭირო ამისათვის მეორე ჯგუფის გახსნა. პირობები ძალიან კარგია. ძირითადად მოწესრიგდა სამზარეულო სველი წერტილები და ვიმოდევნებ, რომ მომავალი სასწავლო წლისთვის 2015 წლისთვის ალბათ გაიცნება მეორე სამგზელო ჯგუფიც, რაც აუცილებელია ბავშვების კონტინენტ ყველა ბავშვო დაკმაყოფილდეს საბავშვო ბაღით.